იგივე შოთა ადამაშვილია, ბოლნისის შტატიდან, ბოდიში, ბოლნისის რაიონიდან. გამარჯობა. ჩვენ თქვენმა ტანსაცმელმა დაგვაინტერესა ძალიან ჩვეულებრივად გაწვიათ, საერთოდ თანახად გამორჩეული არ არის. არა, მე ვკითხი, რომელი შტატიდან ბრძანდებით? არის ესეთი შტატი ქვემო ქართლი. აა, მართლა? ბოლნისი, ქალაქი ბოლნისი. ძალიან მიყვარს მთლიანად ველური დასავლეთის სამყარო, ქანთრი ვესტერნის ჟანრი. სახელი კოვბოი? შოთა. კოვბოი შოთა. ძროხებს ხო არ იჭერთ? ძროხებს არ ვიჭერ, გიტარით ვცეკვავ მე. გიტარით ცეკვა? გიტარით ცეკვა? ხო, ეს ისე საწყალი ხუმრობა. მე ვფიქრობ, რომ მე იმისთვის დავიბადე, რომ ქანთრი მემღერა. It's a hard rain's gonna მარტო მოხვედი? ცხენით. ცხენი კაი. არა, მეც მინდოდა ჩემი ერთმანეთით მოსვლა დღეს, მაგრამ წინ ისილი იყო და გადავიგე. ცხენი გარეთ მელოდება ახლა. როცა მორჩები, შევატყობინებ ჩემი წარმატების თუ წარუმატებლობის ამბავს და ერთად წავალთ სახლში. წავიდეთ უკვე სცენაზე და იქ ჟიური შეგვაფასებს. კარგი. წავიდეთ. გამარჯობა. ცხენიც გყავს? კი. მე ვარ. რა ქვიათ, რა გვარი ხართ, საიდან ხართ? შოთა ადამაშვილი, ბოლნისი. ჩაცმულობაზე გეტყობათ უკვე სტილი ქანთრი. და რამდენი ხანია რაც სიმღერით ხარ დაკავებული? 19 წლიდან. ახლა ვარ 22-ს. კარგით, ვნახოთ აბა როგორ გამოგდის. ჰენკ უილიამსის Jambalaya. Goodbye, June, they gotta go, me oh my oh. Son of a gun will help me find on the bayou. Yeah! Yeah! Crawfish pie, filet gumbo. Across the night I'm gonna see my Michelle me. მე ის კარებით მიყვარს ხოლმე ესე რომ შე აღარ მინდა დილ ესე რომ მოდის. ხო, პატარა კარი უნდა გაგვიკეთებინო. Place is buzzing. Kinfolk come to see even. კარს ვახვედრებთ. მთავარია სამი კი შემოიტანოს და შევუშვათ ბოლო. ნუ კარგი, ორი კი ეყოფა, მაგრამ მაინც სამი ჯობია. Yodelay, yodelay, yodelay. შოთა. ბატონო. ჩაცმულობიდან დაწყებული, დამთავრებული იმით, რაც თქვენ ატკეთებთ, შექმენით ერთი ლამაზი და ძალიან სანახაობრივი ნომერი და დაიმსახურეთ ეს ბევრი აპლოდისმენტი, რომელიც ნამდვილად გაქვთ უკან. ბოლნისში რანჩო არა გაქვთ ხო? გაქვთ. მართლა აქვს. მე ალბათ ვიტყვი კის. გეგა? იმდენად იშვიათი ადამიანი ხარ კი. თქვენ გაქვთ სამი კი და გადასული ხართ შემდეგ ტურში. სამი კი! კი გამოიმზადე. მოდი, ვითომ ბარში შედიხარ, ვითომ ბარში შედი. ბოლნისელი კოვბოის გამოსვლა ჟიურის მოეწონა. კმაყოფილი შოთა ცხენს მოახდა და რანჩოსაკენ გააჭენა.